and gentlemen, this is your captain speaking. We're making our final approach to the parking spot. Hi, let me stop სანამ ვიღაცამ დამაა subscribe. დილამშვიდობის მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემს არხზე. ეხა არის დილის 9 საათი და მე რა თქმა უნდა ვიმყოფებით ჩემს სახლში. წავიდეთ ეხა დაგათვალიერებინებთ აქაურობას. ეს არის 2026 წლის Volvo VNL 860. აქ მძინავს მე და ეს ლოგინი სიმართლე რო გითხრათ, იმაზე ბევრად კომფორტულია ვიდრე ჩანს. აქ აქვს პატარა ესეთი მინი მაგიდა. ეს არის სპიკერი. აქეთ არის საიდანაც AC უბერავს ჰაერს, ან გრილს, ან თბილს. აქ ჩარჯერები გვაქვს, ეხა ამეტებზე Osmo 360-ის ელემენტებს. აქ ვინახავ ჩემ კამერებს. ამაში მინდა კამერა, ეს არის დრონი. ეს მოყვება 3 ელემენტი. პულტი რითიც აკონტროლებ და გადაღების დროს ხედავ, რას იღებ და სად მიფრინავ. და ესე გამოიყურება თვითონ დრონი. ზომაში საკმაოდ დიდია და სიმართლე რო გითხრათ, ელემენტს რო ჩადებ, ძიმეც არის. აქეთ ერთი მონიტორი, აქეთ Apple CarPlay, ეს არის logbook-ი, რაც დროს გვიკონტროლებს სიარულის და აქ მაქვს Samsung Galaxy Tab. ეს iPad mini. უკან პატარა რაღაცა სტიკერები, ქართულთა ყველაზე ახლოს შტატი ჯორჯიის მივაკარი. Microwave. ესეთი მაგიდა. გამოდის შეგიძლია რაღაცები დაჭრა ჭამო რა ვიღაც გინდა. Osmo 360 in ტაბლეტის кейსი, ეს ტრაიპოდი, ეს მიკროფონის DJI-ის მიკროფონი. აქ გვაქვს ესეთი პატარა მაცივარი. ბევრი საინტერესო აკრი არის, რამდენიმე იოგურტი, კარაქი, ხიზილალა, ბურახი, წყალი. მე მარტო 5 დღე ვარ ხოლმე გზაზე და 2 დღე სახლში ვარ, ესე რომ ეს დიდად საჭმელს არ ვიმარაგებ ხოლმე. წინა კომპანიაში სადაც მუშაობდი, მყავდა 20-23 წლის Volvo, იმასთან შედარებით ეს სიდენეები არის ბევრად კომფორტული. ეს ყველაფერი სათითაოდ ებერება ეს ნაწილი, ეს გვერდები, ასევე ეს გვერდები. აქვს მასაჟორიც და ერთი სიტყვით საკმაოდ კომფორტულია. აქ აქვს ესეთი პატარა ჰაერის კომპრესორი. რაღაც მტვერი რაღაცა თუ არის მანქანაში შეგიძლია უცბად გადაწმინდო. ეხლა ვიმყოფები Delaware-ში და ვიწვრები Illinois-ისკენ. რავი, ერთი ცალის ტრეპი მე გაუკეთე და რავი, იმედია იყო ვიდეოში არც უნდა, მაგრამ ეკეთოს. ტრაილერი ხოძია, ტრაკი ხოძია. დავებერეთ 829 მაილი ზუსტად 12 საათი და 42 წუთი, ანუ რეალურად 15 საათი. ამერიკაში ცხოვრების 10 წლის მანძილზე გამომიმუშავდა ის, რომ ნეგატიურს არაფერს არ აქვს ჩემზე გავლენა. როცა აქტიური ცხოვრებით ცხოვრობ, დღის და კვირის განმავლობაში იმდენი უმნიშვნელო რაღაცა დეტალი ხტება, რომ ყველაფერზე თუ ინერვიულე, გაღიზიანდი, ბოლოს ალბათ გაგიჟდები და ქვების როლას დაიწყებ. მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ყველა სიტუაციაში ვეძებო პოზიტიური. მაგალითად, სადღაც ვარ წასასვლელი, გამოვედი სახლიდან და ვხედავ, რომ მანქანაზე ბორბალი აქვს დაშვებული. პირველ რიგში ავტომატურად ადამიანებს რაც მოგდის თავში, ვღიზიანდები და აი რა დროს ეს იყო, რაღაცა შეიძლება მანქანაში აგინო, ასე შემდეგ რა, მაგრამ ამ დროს სამყარო, ღმერთი, ვისაც რისი ჯერა, შეიძლება ძალიან დიდ განსაცდელს გარიდებდეს თავიდან და ზოგადად ჩემი აზრით ნებისმიერი რაღაცა ცხოვრებაში რაც ხდება ჩვენ საკეთილდღეოდ, თუ რაღაცა ცუდი ხდება, მაგაში უნდა ვეძებოთ გაკვეთილი და ასე შემდეგ. ასე რომ არაფერზე არ ინერვიულობ, დღეს ცუდი დღე გაქვს, ხვალ გექნება ბევრად მაგარი. ნერვიულობით ვერც პრობლემას ვერ ვაგვარებთ და ეგ ნეგატიური ენერგია და ხასიათი გაგყვება მთელი დღის განმავლობაში. Holy shit, როგორი ვიზდომი დავჯრაფე, არ გავგიჟდე ეხა. How you doing? Good, how are you? Fine, thank you. Can you scan my rewards, please? I might have some points. Sure. You're at 987. ამერიკის გაგონებაზე ყველას პირველი რაც წარმოუდგენია არის Times Square-ი, Manhattan-ი, მაღალი შენობები, რაღაც city life-ი და მსგავსი რაღაცეები რა, მაგრამ რეალურად აქ ისეთი ლამაზი ბუნება აქვს, რომ აი რავი რა გითხრათ, ჩემი საყვარელი შტატებია Utah, Colorado, Montana, Washington-ი, მაგრამ DC არა, ის არა, სადაც თეთრი სახლია.
შტატი ვაშინგტონის კანადის საზღვართან არის. ძალიან ბევრი ლამაზი ადგილებია რა, კანიონები, არიზონა, უზარმაზარი კაქტუსები, ტეხასი, ყველა შტატს თავისი მუღამი აქვს ერთი სიტყვით და იმ პერიოდში როცა ვესტით მოძრაობდი ხოლმე და იქით მუშაობდი, არ ვაკეთებდი YouTube-ზე ვიდეოებს, მაგრამ რაღაცა დრონით ჩემთვის რაღაცებს ვიღებდი რა. ხამინდა რომ გაჩვენოთ ეგ კადრები და ნახეთ უბრალოდ როგორი ბუნებაა. ჩვენც ულამაზესი ადგილები გვაქვს, მაგრამ ნუ განსხვავდება აქაური ბუნება ძალიან ჩვენი ბუნებისგან. მეგობრებო, ჯერ კიდე არ ჩამიტანია ტვირთი 3 საათის გზა მაქვს დარჩენილი, ხა ტრაქსტაბზე მოვყენდი, რომ ცოტა რაღაცა შევჭამა და ბლუბერის იოგურტს ვჭამ. წინა კვირას ვიდეო არ დამიდია და მაგის მიზეზი ის იყო, რომ არ მომეწონა რა არაფერი და მე ვფიქრობ, ჯობია ხარისხიანი ვიდეო გააკეთო, ვიდრე რაოდენობრივად ბევრი და ყოველ კვირას ატვირთო რა. მე მაქსიმალურად ვეცდები რომ ყოველ კვირას ავტვირთო უბრალოდ, რავი რაღაც გავაკეთე არ მომეწონა და გადავწყვიტე რომ ერთი კვირა ჩამეგდო. ასე რომ შემდეგში თუ იქნება მსგავსი სიტუაცია და ვიდეო ვერ დავდე, მეორე კვირას აუცილებლად დავდებ. ეს არ მეყოფა ხიზილალაც მინდა. წინა ვიდეოს კომენტარები წავიკითხე და აი რავი, ძალიან ჯიგრები ხართ ყველა მართლა. ძალიან დადებითი კომენტარები იყო და ხალხს მოეწონა წინა ვიდეო და მაგიტომ მაქვს სურვილი რომ როცა დავდებ ვიდეოს, ჩემ გამომწერს მოლოდინი კონდეს იმის რომ ხარისხიანი ვიდეო დაიდება და მე მაქსიმალურად ვეცდები. რამდენად რა გამომივა, ეგ უკვე თქვენ განსაჯეთ, მაგრამ მე ჩემსაც ვეცდები რომ ხარისხიანი იყოს ვიდეოც და საინტერესო იყოს ამავდროულად. ჩემი გერბერის დანა. ბავშვობაში მაფლეშბექებს კარაქიანი პურვინი ხიზილალა. ეს მაცივარის ხოთა შორის საკმაოდ კარგად აციებს ყველაფერს. აუ მე ბურახიც მაქვს რა ყიდი, სულ დამავიწყდა. წინაზე შემთხვევით აღმოვაჩინე მაღაზიაში და ვიყიდე ძალიან გამისწორდა. არ ვიცი საქართველოში იყიდება თუ არა, მაგრამ ამერიკაში ვინც ხართ, გურმანოვი ქვია, მე ყველაზე ამათი ხიზილალა მომეწონა. 150 გრამია და ღირს $28. მე მგონი არ არის ძალიან ძვირი, ჩვენ თერაფასები აქვს, არ ვიცი. მეგობრებო, სანამ მახსოვს, თუ აქამდე გაძელით და უყურეთ ვიდეოს, თხოვნა იქნება რომ არხი გამოიწეროთ, დაალაიქოთ, დააკომენტაროთ, რამე კითხვები თუ გაქვთ, დამიწერეთ. მადლობა ყველას დადებითი კომენტარებისთვის და мотиваციისთვის და ასე შემდეგ. ვიდეოების გადაღებას მე აუცილებლად გავაგრძელებ და პირდებით რომ მაქსიმალურად ვეცდები ხარისხი გავაუმჯობესო და უფრო საინტერესო გახდეს ვიდეოები. წავალ ხა გავაგრძელებ მოძრაობას და სავარაუდოდ დილით ილინოისიდან შემოგიერთდებით. ეხა არის ზუსტად დილის 8 საათი. მოვყენდი დელივერზე, მაგრამ არ გადამიღია, იმიტომ რომ მოვედი ოფისის დაკეტილი დამხდა და ვერ გადავიღე. შემოვაყენე, ეხა ნელა დაიწყებენ დაცლას და ილინოისიდან მიმაქ პენსილვანიაში ჩემი სახლიდან დაახლოებით 10-15 წუთის გზაზე და შეიძლება რო ჩავალ სახლში მივირბინო, გადავივლო, მოვიხოდო და მეორე დილით დავადელივერო. გვერდზე ასევე არის ჩემი კომპანიის მანქანა მოყენებული, როგორც ჩანს ერთ ადგილას დავაფიქაფეთ და მოვიტანეთ. რამესენი დამცლიად ყუილად რო არ ვიჯდა გადავწყვიტე რომ ცოტა ხანი ფეხით ვიარო, იმიტომ რომ დღესაც მთელი დღე მანქანაზე მომიწევს ვჯდომა და მოგეხსენებათ რომ მაინც და მაინც კარგი არ არის ეგ ამბავი. გუშინ ძალიან ცილა დღეს ტემპერატურა ნორმალურია, ერთი ისტეხავს რომ ქარი უბეროს და ეგ რო არ იყოს ძალიან კაი იქნებოდა. იმედია პენსილვანიისკენაც თბილა გუში რო დავიძარე გზაში პენსილვანიის მთებში, თოვდა აპრილის ბოლოა უკვე არა და რაღა დროს თოვლია, მაგრამ ვერ გაიგებთ. და ხანი ვივლი და რა მორჩებიან დაცლას დავიძრები პიკაპისკენ. მოვყენდი პიკაპზე ხა შევალ და გავარკვევ სად რა უნდა ვქნათ. How are you? Fine, thank you. I'm picking up. Do you have a pickup number? I should have it here. Should start with a 054. 054 right here. Yep. So you're going to go ahead and sign in for me. You can put the last 5 digits. So the 68108. Okay. And give me 1 second. Let me see what dock they're going to put you in. Okay. Okay, take your time. Right here? So this is 654. The numbers are above the docks. Okay. Make sure you slide your tandems all the way back. Chock the wheels. When Okay. you see the green light come back on, you'll come back in for your papers. Awesome, thank you. All right, thank you. აქონდა დავარკვევ.
1 ავიღე დავიძარი დაახლოებით 2 საათია მოვდივარ, ეხლა ვარ ინდიანაში და არჩენილი მაქვს 614 მაილი პენსილვანიამდე. ამ ტურს ბოლომდე ჩავიტან, წავალ მანქანას წყალს გადავალებ, მივალ სახლში, მე თვითონაც გადავილებ, მოვიხოდები და დაბრუნდები ისევ იარდზე, ეს ტურთი უნდა დავადელიվერო ხვალ დილით. პენსილვანიამდე უპრობლემოდ ჩამოვედი, ტრაკი ჩავაქრე, მომიწია გადაპარკინგება და მეორედ აღარ დაიქოქა. მანქანით მეუბნებიან, რომ წადიო, ეს 2 დღე და ანუ ესეთი მყავდა, ნატარები მყავს და ის ძალიან ბანძია რა, მეზიზღება ეს ფრეიტლაინერები. შიგნით როგორა? არა, სივრცე ნორმალურია იდეაში. მით შეიძლება წასვლო, იმიტომ რომ მოწესრიგებულია და ცუდი არ არის. აი ვეთყვი წავალ თქო რა, просто ეხა დღეს რამდენად რა სიზამი დამიღებენ არ ვიცი. ანუ ხალხო ყველაზე მეტად მეზიზღება ეს გადაბარგება, გადმობარგებები და ამ კვირაში მე რამდენად მომიწია უკვე არ ვიცი, შევწუხდი. სანამ სახლში მივალ და წყალს გადავავლებ, ფიქრობ რომ ჩემ მანქანასაც გადავავლო წყალი. რა, სკლინტები აქვს და პრასკას კი არ და ლაკს დედას უტირებს დიდი ალბათობით. კამერა დამივარ და ლინზა გაფუჭდა. თეთრი ლაქები აქვს ეხლა და საში მოვაჭრე. ფაქ, მაგრა გამიტყდა. ხალდილით უკვე ველაპარაკე დისპეჩერს 8 საათზე პიკაპზე უნდა ვიყო. მომიწევს ყველაფრის ამ კამერით გადაღება. მაგისთვის იდეალურია თქო რო გითხრათ არა რა, ანუ უფრო POV-ის მომჩე ხარ როგორც ვიღებ ამ კადრებისთვის ძალიან კომფორტულია. კებზე მაქვს დამაგრებული და ხელს არ გიშლის, მაგრამ ლინზა იმას უფრო დიდი აქვს და ხარისხით შესაბამისად უკეთესია. სახლში ვიყავი, წყალი გადავილე, მანქანასაც გადავავლებ ხა და გადავწყვიტე რომ ისევ წავიდე იარდზე, მაგრამ ტრაქში ჩავბარგდე და დავიძრები პიკაპისკენ სადღაც ნიუ-ჯერსიში, მაგ ჯერ არ ვიცი სად არის. მივდივარ ვისკოსინში. დავაბერი ხა გადავავლებ წყალს და დავეშვები იარდზე. წავედი მეგობრებო, დავიწინებ და ხვალდილით შემოგიერთდებით. გუში სანამ დავიწინე, ჩავთე კონდენსიონერი ცხელდა და წერად ისეთ მაგაყინულმა გამიღვიძე ისეთ მაგაყინულმა, რომ რავი, ყელი მკივა. ყველაფერი რა ვიბართებენ გო. აქედან მაქვს 1 საათის გზა. შევარდები ოფისში, მოვიხოდები და დავეშვით. Morning. Picking up. Can you please do the checking paper? Ya si el landlord dice, oh no, yo voy a llegar hoy para allá que sí que lo otro. Que lo haga. ხა მივდივარ ვისკოსინში 14 საათის გზა არის. კაბადები ისემშია. სადმე უნდა გავჩერდე. ამას ბებია ჩემი ნახავ, ჩემი subscribe. ბებო ხალხს ვატყუებ ერთი სიტყვით. გზიდა შემოგიერთდებით. დავებერე. აკერებო ფრეიტლაინერით ვინც დადიხართ საღო თქვენ. Fingers crossed ball race-ია ჩემი ამ მანქანით. ამ მანქანით არა ზოგადად ფრეიტლაინერით. საშინელება, ანუ Volvo-ს მერე ძალიან არაკომფორტულია. სიდენიებზე ბალიშები არ ებერება. არაფერი რა, აბსოლუტურად ახლა ამხელა გზაზე რომ მოძრაობ, მანქანას კომფორტები უნდა გქონდეს რა, მე Volvo 100,000 ჯერ მირჩევნია. სივრცე კარგი აქვს, სათავსოებიც ბევრი აქვს, მაგრამ აი რავი, Volvo-სთან შედარებით კომფორტში ძალიან უკან არის.
pesto chicken salata ვიყიდე. Blueberry parfait. და 5 ვაშლი. ხა ამებს მივირთმევ და გავაქცევ. კომპანიის მენეჯერმა დამირეკა, ტრაკი მზად არისო და ძალიან გამიხარდა. რაღაც კომპიუტერი იყო დამწვარი, რამ დაწვა 20-26 წლის მანქანაზე არ ვიცი. ეხლა მივდივარ Wisconsin-ში. აქ deliveries გავაკეთებ, კაპი მაქვს მე დაახლოებით 100 მაილში და მოვდივარ New Jersey-სკენ. მივალ yard-ზე გავაჩერებ ამ მანქანას, ჩემ ტრაკს ჩავაბავ ამ ტრაილერს და ორშაბათს წავალისო ჩემი ტრაკით deliveries. გამიხარდა მაგრად ეს ნიუსი. ჩემი აპარტამენტი დავიბრუნე. ამ ვიდეოს ბოლომდე თუ უყურე, შენ ხარ ადამიანი, მითი და ლეგენდა. არ დაგავიწყდეს რომ დაალაიქო, არხი გამოიწერო და წავედი დაელოდეთ ახალ ვიდეოებს.